მოგეხსენებათ, ფინტეკ ჰაბის ერთიანი საყოველთაოდ მიღებული დეფინიცია არ არსებობს. ამიტომაც ხშირ შემთხვევაში ფინტეკის ამ ნაწილშიც, ისევე როგორც სხვაგან, ეგრეთ წოდებული ჰაიპი ჭარბად არის. მარკეტინგი გადასწონის ხოლმე სტრატეგიულად ასეთად პოზიციონირების ფუნდამენტურ საფუძვლებს. ამ თვალსაზრისით გამონაკლისია 2019 წელს ავსტრიული საკონსულტაციო კომპანია სტარტას ინსაიტის მიერ ჩატარებული კვლევა, რომლის მონაცემთა ბაზაც მოიცავს მსოფლიოს მასშტაბით 2.5 მილიონ სტარტაპს და ეგრეთ წოდებულ სკეილ-აპს. მათ გამოაქვეყნეს კვლევა 2261 ფინტეკ სტარტაპის ანალიზზე დაყრდნობით. ამ ციფრებზე დაფუძნებულმა ანალიზმა აჩვენა, რომ 2261 ფინტეკ სტარტაპიდან, რომლებიც 2015 წლის შემდეგ პერიოდში დაფუძნენ, 696, ანუ 31%, გეოგრაფიულად განაწილებულია მსოფლიოს მხოლოდ 5 ლოკაციაზე. ესენია: სილიკონის ხეობა, ლონდონი, ნიუ-იორკი, სინგაპური და ლოს-ანჯელესი. ფინტეკ სტარტაპების შერჩევა უჩვენებს, რომ ჩრდილოეთ ამერიკაზე და ევროპაზე მოდის მსოფლიოს ფინტეკ აქტივობის 3/4, რაც განპირობებულია იმით, რომ ამ რეგიონებში უკვე არსებობდა ტრადიციული ფინანსური ცენტრების მემკვიდრეობა ამერიკის, დიდი ბრიტანეთის, გერმანიის და შვეიცარიის სახით. შედარებით ახალი აზიური ფინტეკ ჰაბები სინგაპურში, მუმბაიში და ჰონგ-კონგში არის ამ ფინტეკ სტარტაპების 20%-ის სამშობლო. უკვე შემდგარ ამ ფინტეკ ჰაბებს შეიძლება დავუმატოთ ახლად ფორმირებადი ლოკაციების განაცხადები ფინტეკ ჰაბობაზე, მაგალითად ისეთების, როგორიცაა ლიევტუვა და დუბაი. ორივე მათგანი ამ ეტაპზე პოზიციონირებს თავიანთი მიმზიდველი ფინტეკ მეგობრული რეგულაციებით. მაგალითად, ლიეტუას აქცენტი აქვს ციფრული ბანკების გამარტივებულ ლიცენზირების პროცედურას და რეგულაციების სენდბოქსზე, რაც გახდა მიზეზი რამდენიმე გლობალური სუპერაპის მიერ ბანკების ამ ქვეყანაში დაფუძნების. ამ ბანკებს ოპერაციების უდიდესი ნაწილი ლიეტუვის გარეთ აქვთ. ამ თემაზე სასაუბროდ დღეს ჩვენი რუბრიკის სტუმარია ბატონი სეიდ მუშირ აჰმედი. მუშირი უშუალოდ იყო ჩართული აზიის ფინტეკ ეკოსისტემის სხვადასხვა ელემენტების ფორმირებაში საწყის ეტაპზე და ახლა ამ გამოცდილებას უზიარებს დუბაის. ჰონგ-კონგის ბირჟის ყოფილი ტრეიდერი, ფინსტეპ აზიის დამფუძნებელი, ჰონგ-კონგის ფინტეკ ასოციაციის თანადამფუძნებელი და გენერალური დირექტორი, ბაზელის ინოვაციების ჰაბის ჰონგ-კონგის ოფისის კონსულტანტი პროექტ გენეზის 2.0-ის ფარგლებში, რაც ითვალისწინებს კარბონ კრედიტების ბაზრის ფორმირებას და ტოკენიზაციას. ეს არის ამონარიდი მისი ფინტეკ ბიოგრაფიიდან. მოგესალმებით ბატონო მუშირ, პირველ რიგში დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის და ჩართვისთვის. ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის, ძალიან სასიამოვნო საუბარს ველოდები დღეს. დიდი მადლობა. მუშირ, მე შესავალში აღნიშნე, რომ თქვენ იყავით ჩართული სადავეებში და საწყისებთან, როდესაც ფორმირდებოდა ჰონგ-კონგის ფინტეკ ჰაბი. მიიღეთ უშუალო მონაწილეობა მისი ფორმირების სხვადასხვა ელემენტებში, დაწყებული განათლების სისტემის ფორმირებიდან, განათლების ელემენტით დამთავრებული რეგულაციური შესაძლებლობების გაძლიერებით. ახლა თქვენ აკვირდებით ამ პროცესს და ჩართული ხართ დუბაიში. თუ შეიძლება მოგვიყევით, რა იყო ის ძირითადი ფაქტორები, რამაც წარმატება განაპირობა ჰონგ-კონგში და რით განსხვავდება ამ თვალსაზრისით დუბაის გამოცდილება? ასევე რა შეგვიძლია ვისწავლოთ ჩვენ საქართველოს აღნიშნული ჰაბების მაგალითს? დიდი მადლობა, ძალიან კარგი კითხვა. როდესაც ვაკვირდებით ჰაბს, რამდენიმე საინტერესო და მნიშვნელოვანი ელემენტია. როდესაც ვაფუძნებდით ასოციაციას, ფინტეკ ასოციაციას, ჰონგ-კონგში იყო პოლიტიკის ფორმულირების ეტაპები, მაგრამ ჩვენ არ ყავდა პერსონალი ხელმისაწვდომი ქალაქში. ნომერ პირველი მნიშვნელოვანი რამ, რომ ჰონგ-კონგმა რა შეძლო, ეს არის ეკოსისტემის ჩამოყალიბება, რომელსაც რეგულატორები უჭერდნენ მხარს და მონაწილეები ყავდა დამფუძნებლებიდან, რომლებიც გაკვეთილებს უზიარებდნენ სხვადასხვა ფორუმებზე, მაგალითად WhatsApp-ზე, და ასევე ღონისძიებები ტარდებოდა, დახურულ კარს მიიღმა ღონისძიებები და მოლაპარაკების დროს ხდებოდა პოლიტიკის ჩამოყალიბება და ხდება გაზიარება იმ
ინფორმაციის სხვა დამფუძნებლებთან, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი იყო ეს ალიანსი იმისთვის, რომ მათი პროდუქტი გამხდარიყო პოპულარული, ასევე ეკოსისტემა, ანუ ცალკე აგებული კომპანია არ იყო სასარგებლო. ეს იყო ნიშნ ნომერ პირველი, ნაბიჯი ნომერ ორი იყო ფინტეკის რეგულაციები ცენტრალური ბანკისა და ფასიანი ქაღალდების თვალსაზრისით, სადაც იყო პოზიტიური მითითება ფინტეკთან დაკავშირებით. ანუ ჰონგ-კონგის ხელისუფლებამ 7 საფუძველი შექმნა ფინტეკისა, რომელიც smart banking-ისთვის, და ამას მოყვა ფინტექს სხვადასხვა ელემენტები საბანკო სისტემის. ეს არის ნომერი 2, მარეგულირებელი პოლიტიკა, და ნომერ 3 გახლავთ დაფინანსება და ინვესტირება. ჰონგ-კონგმა ძალიან ძლიერი დაფინანსება მიიღო როგორც ბიზნეს გუფმა, და ერთადერთი მნიშვნელოვანი ელემენტი იყო შექმნა ეკოსისტემისა, სადაც იყო სამიზნე აუდიტორია. ჰონგ-კონგი იყო დერეფანი ძალიან დიდი გამოცდილება დაგროვდა. ანუ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულება, რომელმაც ბიძგი მისცა ჰონგ-კონგის ეკოსისტემის ზრდას. დუბაის შევხედოთ, დუბაი ძალიან სტრაფად ეწევა ამ ტემპს იმის თვალსაზრისით, რომ ეს გახლავთ ძირითადი ჰაბი, როცა საკითხი ეხება ფინანსურ მოსამსუღრებას და ინოვაციებს შუა აღმოსავლეთში და სპარსული ყურის ქვეყნებში, და იდეალური სიტუაცია ყალიბდება. ეს არის, აქ არსებობს ძალიან დიდი სტიმული მთავრობის მხრიდან ყველა დონეზე ინოვაციების თვალსაზრისით, რომ ჩამოყალიბდეს ფინტექი. Და ძალიან ბევრი გაკეთდა, მაგალითად დუბაის ტურიზმის დეპარტამენტის მხრიდან და აი ეკოსისტემის თვალსაზრისით, და ჩვენ რა თქმა უნდა ვიყენებთ იმ გაკვეთილებს, რომლებიც სხვა ჰაბებში შევიძინეთ, რათა დავაჩქაროთ ეს პროცესი. ერთ-ერთი განსხვავება ჰონგ-კონგისა და დუბაის თვალსაზრისით, როცა ჰონგ-კონგის ეკოსისტემა იზრდებოდა, ძალიან დაბალი იყო მისი მიღებულობის დონე. ანუ უფრო ტრადიციული იყო ჰონგ-კონგის ეკონომიკა, იყენებდა ფიზიკურ ბანკინგს, ნაღდფულს და ასე შემდეგ. მაგრამ ახლა დუბაიში გაცილებით უფრო ახალგაზრდა მოსახლეობა, უფრო კარგად იცნობენ ფინტექს, და ეს გვაძლევს საშუალებას დავაჩქაროთ ბიზნესის მიმდინარეობა, და დაფინანსება ძალიან აქტიურია. დიდი მადლობა ძალიან ამომწურავი პასუხისთვის და შედარებითი ანალიზისთვის. მართლაც საინტერესოა ეს შედარებითი ანალიზი. თქვენ ახსენეთ ჰონგ-კონგში გარკვეულწილად მიღებულობის და ეგრეთ წოდებული რეზისტენსის წინააღმდეგობა, რაც ტრადიციული საბანკო სისტემის ჰონგ-კონგში სიძლიერით აიხსნებოდა, ასე შემიძლია ვიფიქრო, და ამის საპირწონედ დუბაი ში ცოტა სხვა სცენარი ვითარდება, უფრო ადვილად იღებენ ინოვაციებს, როგორც ხდები დუბაიში სხვადასხვა ფაქტორის გამო. ერთ კონკრეტულ საკითხზე კითხავდით ჰონგ-კონგის გამოცდილებიდან, თუ შეიძლება მოგვიყევით ციფრული ბანკების ლიცენზირების პროცესის გაკვეთილების შესახებ ჰონგ-კონგში. ჩვენ ეხლა ხანს პირველ ციფრულ ბანკს მივეცით ეს ლიცენზია, და ინტერესებს რა შეგვიძლია გავითვალისწინოთ სამომავლოდ თვალსაზრისით, რომ ამ პროცესის აქსელერაცია მოხდეს რეგულატორის მხრიდან. ძალიან კარგია, რომ ხედავთ, რომ ციფრული ბანკების რაოდენობა გლობალურად იზრდება, და საქართველოსაც ეს ნაბიჯებია გადადგმული. როდესაც ჰონგ-კონგმა გადაწყვიტა დაეწყო ვირტუალური ბანკის ლიცენზიების გაცემა, ანუ მხოლოდ რამდენიმე ესეთი ლიცენზია გააჩნდა, და ეს იყო და ყველაზე, თუმცა ყველაზე დიდი იყო სიმკვრივე ბანკომატების და მთელ აზიაში. ანუ ქონდა ციფრული მომსახურება, და ბანკები უფრო მეტს აკეთებდნენ ციფრული მიმართულებით. მეორე იყო ფინანსური ჩართულობა, ანა მხოლოდ საცალო ბანკების თვალსაზრისით, იქ იყო ძალიან დიდი რაოდენობა ამ ბანკების, და ბანკები ამის მაგალითი უნდა ყოფილიყო, და
which can then participate and have new models. Da ახალი მოდელები, მოდელები უნდა ყოფილიყო ახალი ინოვაციები. იმისთვის რომ მომხდარიყო ინოვაცია ტრადიციული ბანკების. აი ლიცენზიის პერსპექტივიდან იყო ბიძგი რომ გაშვებულიყო ვირტუალური ბანკი. For a normal physical bank and full bank. ხოლოდ განსხვავება იყო ფიზიკური ბანკისთან თვალსაზრისით ის რომ ონლაინ მუშაობდა ვირტუალური ბანკი მონაწილეები იღებენ ლიცენზიებს რომლებიც იყვნენ პარტნიორები დიდი ინსტიტუტების ტექნოლოგიური კომპანიების და მზარდი ბანკებისა ინდუსტრიული ბანკების ლიცენზიის მიღების თვალსაზრისით რაც შეეხება გაკვეთილებს ეს იყო ნდობის საკითხი როდესაც უკვე არსებობს in the system ბანკების სისტემაში რატო რა საჭიროა კიდევ ერთი კიდევ სხვა ბანკი გამოცდილება ძალიან მნიშვნელოვანი პროდუქტები ძალიან მნიშვნელოვანია თქვენ შეგიძლიათ ჩართულობა მოსახლეობისთან ეს არის მნიშვნელოვანი ასევე ეს გახლავთ მნიშვნელოვანი ელემენტი თუ ვირტუალური ბანკები როგორ მუშაობენ და ერთ-ერთი sign up for the virtual banking license but they change their products right? da they I am შეცვალა პროდუქტი შეცვალა ხარჯები და მობილური აპლიკაციები შეიქმნა იმისთვის რომ ეს ბანკები უკეთესი გამხდარიყო ჩვენ ხედავთ ორ ბანკ ანუ ჩვენ ხედავთ ბანკებს რომელიც ემსახურება ახალგაზრდა მოსახლეობას ძირითადად რომლებიც ციფრულად გათვისებიერებულები არიან და მეორე ტრადიციული ბანკებისთვის ბიძგი რომ უფრო მეტი ინოვაციები განახორციელონ და თანამედროვე ტენდენციებს შეესაბამებონ და განს ბევრი ბანკი გადავიდა ციფრულ განზომილებაში კოვიდის შემდგომ. ძალიან დიდი მადლობა ამ წორავი პასუხისთვის. ასევე ძალიან ცოტა დრო გრჩება და თუ შეიძლება ორი სიტყვით რო გვითხრათ ჰონგ-კონგის უნიკალური გეოგრაფია რამდენად იძლევა შესაძლებლობას, რომ ჩინური ფინტეკ ბიზნეს მოდელების აქსელერაციის ადგილიც გახდეს. მოგეხსენებათ, ჩინური ბიზნეს მოდელები ძალიან განსხვავდება დასავლური ბიზნეს მოდელებიდან და ამ თვალსაზრისით აი ჰაბის უნიკალურობაზე ორი სიტყვით თუ გვეტყოდით, ძალიან საინტერესო იქნება. Right. Hong Kong is the gateway to mainland China, but also now the gateway for Chinese companies for the rest of the world. With the Greater Bay Area, which is ძალიან დიდი მიმართულება, სადაც მაკაო და გვანდონის პროვინცია შედის. დაახლოებით 70 მილიონიანი ბაზრი და 3 ტრილიონი დოლარის მშპ-ს თვალსაზრისით აქტება კომბინირება ჩინური ინოვაციების და Tencent with the sophistication of the regulation და ფინანსური წარმატების და ზოგადად საბანკო სისტემის წარმატებით ჰონგ-კონგში. მადლობთ. დიდი მადლობა ბატონო მუშერ, ძალიან საინტერესო და ყოვლისმომცველი საუბრისთვის. 10 წუთში ძალიან ბევრ თემას შევეხეთ. უღრმეს მადლობა და ჩვენ კლავრჩებით თქვენთან კონტაქტზე იმისთვის, რომ ეს სიახლეები, რომელიც ძალიან დინამიურია, გაგვიზიაროთ და ეს გამოცდილება საქართველოში გავითვალისწინოთ. დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. მე ვხედავ, რომ საქართველოს ფინტეკ ეკოსისტემა ძალიან ენთუზიაზმს ბადებს და იმედი მაქვს, რომ აი ამ მიმართულებით იმუშავებთ და უახლოეს მომავალში ვიხილავთ საქართველოში აი ამ მიმართულების დასკ. მადლობთ. დიდი მადლობა. წარმატებას გისურვებთ. მადლობა ყურადღებისთვის. როგორც ყოველთვის, მომავალი შემდეგ დაგიბრუნდებით ორი კვირის შემდეგ კიდევ საინტერესო ფინტეკ თემით. ამ შემთხვევაში ბიზნეს მოდელებზე გვექნება საუბარი 27 დეკემბერს, ასე რომ დაგველოდეთ. დიდი მადლობა.